اسمي ديسكو اشي ها باباجي هاشي شانتا انا هاشي نتريا هاي ناخذ انا غور ساعتي ما بيجي كي تخرج رابس خو اس خو اش الورده ابويا نخلي خو ساعتي سنو بقويسي نظري ايه تيزر ها ما تشوي بميريا خلاص شاوت خور ما بيا لك خلاص كي خير يا اسمو ماشي لو منك ها كي خير يا ودي მნიშვნელოვანი სიტყვა არის თამარის ცხოვრებაში, რომელსაც თავის მამასთან ერთად უნდა ხვდებოდეს, გიორგი ბერუაშვილთან ერთად უნდა ხვდებოდეს, ჩვენ გმირ პოლიციელთან, რომელიც კრიმინალის ტყვია მიმსხვერპლა. მე ძალიან მიმზიმს დღეს მის მაგივრად შვილის სკოლაში წაყვანა, მაგრამ ერთ სრული პასუხისგებლობით ვამბობ, რომ ესეთ შვილებზე, ჩვენი გმირი პოლიციელის შვილებზე, რომლებმაც თავისი სიცოცხლე კრიმინალთან ბრძოლაში შეწირეს, მათ შვილებზე ყოველთვის იზრუნებს შინაგან საქმეთა სამინისტრო. მართალია, ჩემი შვილები გრძნობენ თავიანთი მამის დანაკლის, მაგრამ სხვა მხრივ, ჩვენი სამინისტროს მხრივ, ჩვენი პოლიციის მხრივ, ისინი გრძნობენ თანადგომას პირადად მეც და ამისთვის უღრმესი მადლობა. ეს იყო დღევანდელი დღე დასტური იმის, რომ ჩვენ გვერდში გვიდგა შინაგან საქმეთა სამინისტრო.